შიკა გინდა, ვაკის პარკი გინდა. თელავი. იმიტომ არ მინდა თელავში სასწრაფო, იქ უნდა მოვკვდე ტირილით. იქ ბალკონში რო დადიოდა, ტყავებს რო უდუღებდი. დედაჩემი და ჩემ ძმასთან რო ტკბილად იყო. ყველაფერი დაუგრიეს და გაგვიფუჭეს. გაგვინადგურეს ცხოვრება. ბოლომდე მიიტანეს ჩვენი განაჩენი, დახურეს, სასამართლო. ქეთი დაუჭეს ცხოვრება, გაანადგურეს. ცრემლი არ დამშრალა ჩემი თვალიდან. ბუჩქებში ერთად დავსეირნობდით ნინო ყვარელი, მაშინ ვარიყეზე. ზემო სამგორში ყველგან გულჩეხუთებული დავხავდი ნინო. ქეთიზე კარგი არავინ არ ახავდა ნინო, ქეთი უყვარდა, ქეთი. დაუგრიეს ყველაფერი, ვირს გაუბედურეს ნერვები და გააბოროტეს ბიჭი. 1000 სისანძაგლით, 1000 წილის წამებით, 1000 უბედური ლაპარაკებით თუ შეცვალეს. მე რომ უთხრა ესე არ არის, მეთქი აღარ დამიჯერებს. ნუ ტირი ხარ ნინო შენც. არ იტირო გთხოვ დაწყნარდი. არ იტირო ნინო კაი. დრო გავა და მიხვდება. ღმერთის მორწმუნე ადამიანი ვარ მე ეკლესიაში. იმ ეკლესიაში შესვლაც არ მინდა ნინო. სადაც ღვთაებაში ერთად ვანთებდით წადრებს. ალავერდში ვიყავით. ალავერდში ვიყავით ბოლო დროს წაიდე და წაიცეცა ჩვენი ცხოვრება. ვერ ვიღებ ნინო ხმას. ხმას ვერ ვიღებ ნინო. უჯარად გიყვარს. გულს როგორ უბრძანებ, გულს ვინ ამოგაგლიჯავს? ვერავინ ვერ ამოგაგლიჯავს გულს. კაი დაწყნარდი შენც. აი ესე დაამთავრეს ნინო, ინგე გაიხარონ ეხლა სულ ყველა ირი იქ ვინც არიან ტიკტოკში. ვინ აი ვინც მაგით დაიწყეს ჩვენი დაშორებები თავიდანვე ეხლა აფრიალონ დროშები. ეხლა იზეიმონ. ტაცა გულში ვიკრავ და ორი დღის წინ და მიყვარხარ რომ მითხრა. გარეთ დავუწვე მეც და გარეთ დავიძინო, ამით დარწმუნდება ხალხი. ეს უნდათ რომ გავაკეთო, ჩემი შვილი ხო ცოდუა, ჩემ შვილს როგორ დავანახო ეს ყველაფერი. ის ხო დაიტანჯება. აი მაგის გამო ვიკავებ ლუკას გამო თავს, თორე მე წავიდოდი და გარეთ დავუწვებოდი, სადაც თვითონ იწვა, იქ მიუწვებოდი მე. ჩემს გულში ჩაიხედონ რამდენი დარდი და ტრიალებს, რამდენი წრემლი ტრიალებს, წრემლი თვალებიდან არ მაშრება. ქეთისი დაუჭეს სიყვარული. თბილისში წამოვიდა გამოვყევით, ერთად წამოვედით, ერთად გვიხაროდა ყველაფერი. ბინას ავიღებდო, ვიქნებით. ყველაფერი თავიანთ ჯვაზე დაასრულეს. მეცოდე. რატო გაამწარეს? ვინ დაადო? ხელი ვინ დაადო უჭეს?. ის ხო ჩემი სიცოცხლე იყო. ჩემი გული იყო. დანებებული მაქვს ხალხო თავი, მაგრამ გულიდან ვერ ამოგლეჭ. ანდა რა უფლება გაქვთ მითხრათ, რომ უჩარად გიყვარსო, ის ხო ჩემი ქმარი იყო. ვინც რა უფლება გაქვთ, რომ ჩემ გულს უბრძანოთ? გოჯა მეც. გარეთკეთ უნდა ეძინოს ოჯახს. მეუღლე უყვარდა, მეუღლეს რულავდა, მეუღლის იმედით იყო. გარეთად უნდა ეძინოს.